რომ აი ამ წუთებში მიმდინარეობს შეხვედრა, პრეზიდენტი უშუალოდ ხვდება ბატონზაზეს, რომ გაიგოს რა მოთხოვნები არის, უშუალოდ გაიგოს. ცხადია, ჩვენ ვხედავთ ამ მოთხოვნებს, მაგრამ პრეზიდენტმა გადაწყვიტა, რომ უშუალოდ მოესმინა ეს მოთხოვნები და ამის შემდეგ უახლოეს საათებში პრეზიდენტი თავად გააკეთებს განცხადებას, თუ როგორ ხედავს ის აი ამ პროცესის განვითარებას. ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავიაზროთ ის ფუნდამენტური პრობლემები, რომელიც არსებობს ქართული მართლმსაჯულების სისტემაში, რომ ათასობით ადამიანი ითხოვს და წლების განმავლობაში ითხოვდა, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ შეიქმნას მართლმსაჯულების სამართლიანი სისტემა, რომელიც არ დაჩაგრავს უბრალო ადამიანებს. ჩვენ დღეს ალბათ და გუშინ ყველამ ერთად ვიხილეთ უსამართლობით დაჩაგრული ადამიანები, რომლებიც ასეთი ორატორული სიტყვებით გამოდიოდნენ აქციაზე. თუ ადამიანს არ მიცემ სიმართლის დადგენის საშუალება სასამართლო დარბაზებში, რა თქმა უნდა, ეს პროტესტი დაგროვდება და მერე ისე იხულებს, რომ შეიძლება ქვეყნის პრობლემა გადაიქცეს. ამიტომ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, რომ სტაბილური განვითარება უნდა გავიაზროთ, რომ სტაბილური განვითარება სამართლიანი სასამართლო და სამართლიანი მართლმსაჯულების სისტემის გარეშე ვერ მოხდება. ეს ამ ქვეყნის უახლოესმა წარსულმა დაადასტურა. ამიტომ დღეს ჩვენ კიდევ ერთხელ ყველა უნდა დავფიქრდეთ, რა რეფორმები სჭირდება ქართული მართლმსაჯულების სისტემას, ისეთი და არა მხოლოდ პროკურატურას, არამედ მე ვსაუბრობ მთლიან სისტემაზე, იუსტიციის უმაღლეს საბჭოზე, სასამართლოზე, პოლიციაზეც, როგორ უნდა გავხადოთ ეს სისტემა სამართლიანობის, დემოკრატიული პრინციპების და იდეალების დამცველი. მადლობა. და მე ვიდა კითხო პროკურატურას. რაღაც რაღაც თუ შეიძლება